მოძრაობა რიონის ხეობის გადარჩენისთვის ნამოხვან ჰესთან დაკავშირებით პასუხებს ითხოვს. მოძრაობის წევრებმა ეკონომიკის ახალ მინისტრს საჯაროდ მიმართეს. მათი თქმით, ამ დრომდე კითხვებზე პასუხები არ აქვთ. ხელისუფლება კი დროის გაყვანას და პროცესისადმი საზოგადოების ინტერესის შემცირებას ცდილობს. ვარლამ გოლეთიანის თქმით, ჯერ კიდევ ბუნდოვანია საკითხი, გაწყდა თუ არა ხელშეკრულება კომპანია ენკასთან და არის თუ არა პროექტი უსაფრთხო. მისი თქმით, თუ გონივრულ ვადაში ხელისუფლება დიალოგზე არ წავა, ისინი პროტესტის აქტიურ ფორმას მიმართავენ და კომპანია ენკას ბლოკირებას მოახდენენ. აი ამ დებატს არ მივახწევთ, ეხა უშუალოდ ბატონ დავითაშვილთან. არა აქვთ ლეგიტიმაცია იმის საუბრის, რომ თითქოს რაღაც ვერ გაგვაგებინეს, ან ეგენი არიან მართლები, ესე შორიდან ლაპარაკში, ხო? ესე არ გამოვა, უნდა დავსხდეთ ერთ სივრცეში და რა ვერ გაგვაგებინა აგვიხსნას. ჩვენ არანაირ დროს ამისთვის არ ვაძლევთ, რომ ამ ფიქანია ამოწურულია და რა ვიცი, ყველანაირ ლიმიტს გაცდა ეს მიცემული დროები, იმიტომ რომ აქ ვარ ფიქანი, ამიტომ მოქმედებებზე რა თქმა უნდა გადავალთ, აი ამ ხეობის ფარგლებში მოგვიწევს, აქ დგას პოლიციაც არსად არ დასულა ჩვენ კარვებთან, ამიტომ გადავალთ აქტიურ მოქმედებაზე, დავიძებით ხეობის მიმართულებით. ეხა იქ სამუშაოები, როგორც იცით, თქვენ არ მიდის უნებრივად და გაჩერებულია ყველაფერი, მაგრამ გადავინაცვლებთ და ენკას იმ ინფრასტრუქტურის და იმ ოფისის, ასე ვთქვათ, კართან გავშლით პირდაპირ იმ კარავს, სადაც ასე ვთქვათ შედიან და გამოდიან ეხლა ამ წუთში თანამშრომლები, ხო? ამიტომ არ მივცემთ შესაძლებლობას და პირდაპირ მუშაობით მოსვენებას, რომ რაღაცა ეხა ესე გვაიგნორონ გაუთავებლად და ამით თვითონ აუფილი იყვნენ და კიდე მოსახლეობა შეიყვანონ რაღაცა დიდ გაუგებრობაში, რა ხდება პროექტის ირგვლივ.